სპორტკომპლექს არენაში გვაქვს მნიშვნელოვანი სიახლე. იმ მრავალფეროვან მომსახურებებს, რასაც აქამდე ვთავაზობდით მომხმარებლებს, დაემატა კიდევ სასტუმრო. სასტუმროში არის 16 ნომერი, მათ შორის ერთი ლუქსი. ძირითადად გათვლილი არის სპორტსმენებისთვის, რომლებიც გაივლიან შეკრებას არენას ტერიტორიაზე. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვეულებრივი ტურისტის მიღება ჩვენ არ შეგვიძლია. მომსახურებაში შედის დილის საუზმე, როგორც ჩვეულებრივ არის სასტუმროებში, ასევე ჩვენი საცურაო აუზი და ფიტნეს დარბაზით სარგებლობა. ნომრები აღჭურვილი არის ყველა სათანადო იმ მომსახურებით, რაც აქვს სამორსკლავიან სასტუმროს. საფასო განაკვეთი არის 50 დოლარიდან სადღაც 100 დოლარამდე. სასტუმრო არენა გაიხსნა ერთი თვის წინ. ჩვენ უკვე ვუმასპინძლეთ ევროპის ჩემპიონატს ახალგაზრდულ 21 წლამდელებში. ვართ Booking.com-ზე დარეგისტრირებული, დაგვებულებ ბრონეს მთელი მსოფლიოს მასშტაბიდან. სექტემბრიდან უკვე ველოდებით მასშტაბურ ღონისძიებებს როგორც სპორტკომპლექს არენაში, ასევე რა თქმა უნდა ჩვენ სასტუმროშიც. და ნუ ვეცდებით, რომ ყველაფერი იყოს რაც შეიძლება მაღალ დონეზე გაკეთებული.